მომშვიდობისა. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს 4 შაბათია და რა თქმა უნდა უყურებთ ყველაზე მხიარულ, ყველაზე სასაცილო გადაცემას ანეკდოტების შოუ. მოკლედ, ძალიან კარგი სტუმრები ყავს როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა. სანამად გამოვაცხადებდი, მინდა ერთი სიურპრიზი გაგიმხილოთ, რომელიც დღეს გადაცემის ბოლოს აუცილებლად გაჟღერდება ჩვენს ეთერში. ერთი ძალიან კარგი კახელი ადამიანი გვიმღერის კარგ სიმღერას. დეპრესია დავივიწყოთ და დავიკიდო. ასე რომ დაგველოდეთ ბოლომდე დარჩი ჩვენთან ერთად, რადგან ერთად მოусმინოთ ამ ადამიანს. მანამდე კი, რა თქმა უნდა, ჩემგან ერთი ანეკდოტი. მოკლედ, სამი ქალბატონი, ფრანგი, იაპონელი და ქართველი, დასდნენ, ჭორაობენ. ერთი ამბობს, რომ სხვათაშორისო მე რო გავთხოვდიო, ჩემ ქმარს უთხარიო, რომ მეო არაფერს არ გავაკეთებ სახლშიო. გავიდა ერთი დღე არ ჩანსო ჩემი ქმარი, გავიდა მეორე დღე არ ჩანს ჩემი ქმარი და მესამე დღეს გამოჩნდა და მოიყვანა რობოტი, რომელიც აკეთებს ყველაფერს სახლში. ახლა მეორე ქალბატონი ამბობს, რომ მეცო პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ უთხარიო, რომ მე არაფრის გაკეთებას არ ვაპირებ სახლში. გავიდა ერთი დღე არ ჩანს ჩემი ქმარი, გავიდა მეორე დღე არ ჩანს ჩემი ქმარი, მესამე დღეს მოიყვანა რობოტი და ეს რობოტი აკეთებს ყველაფერს სახლში. ახლა დადგა ქართველის ჯერი და ქართულმაც თქვა, რომ სხვათაშორისო მეცო რომ გავთხოვდიო, უთხარიო ჩემ ქმარს, რომ არაფრის გაკეთებას არ ვაპირებო. გავიდა ერთი დღე არ ჩანს ჩემი ქმარიო, გავიდა მეორე დღე არ ჩანს ჩემი ქმარი და მესამე დღეს ცოტა დამიცხრა თვალი და გამოჩნდა ჩემი ქმარიო. ასე ხდება ჩემი ბატონო. მოკლედ, ახლა კი მინდა წარმოგიდგინო, ძალიან ნიჭიერი ხალხი, თუ რატომ რა დარგში ამათ თავად მიხვდებით, ოდესაც მათ სახელთა გვარებს გაიგებთ. მაშ ასე მინდა წარმოგიდგინოთ ყვითელის სავარძელი და ჩვენი სტუმრები როლანდ ოქროპირიძე და სანდრო ელოშვილი. ხოთ, მომზანდით, მომზანდით. გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი ფეხი, დაბრძანდით. გამარჯობა, აი ასე. კი ბატონო. და ლურჯი სავარძელი, ასევე თქვენთვის ძალიან საყვარელი ადამიანები, მოკლედ, კახა გოგიძე და ნუცა ბუზავაძე. გამარჯობათ, როგორც ხედავთ, მარტო არ არის ნუცა. მოგესალმებით. დაბრძანდით. დაბრძანდით, ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია თქვენ რომ დღეს ჩემთან ხართ. მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ, გამონახეთ დრო და მობრძანდით. ნუცა, მოდი მითხარი, გაგვაცანი შენი მეგობარი. ეცადით ბუბუშკა. აჰა. მაგრამ პასპორტის სახელი აქვს ბენტლი ბუბუ. გასაგებია, გასაგებია. აი ხედავ, ძალიან წყნარი ჩანს და რას თავარია, ეტყობა იუმორის გნობაც აქვს, რომ ჩვენ გადაცემაში გადაწყვიტე რომ მოგეყვანა. ძალიან გავს პატრონს. ესე იგი, ჩემო ნუცა, ჩემო ბიჭებო, იმედია თქვენი მხარდაჭერა მექნება ისე როგორც ჩემი ძირფასი ტელემაყურებლების. აუცილებლად უნდა მოგილოცო ნუცა ის წარმატებები, რასაც შენ აღწევ. აი მაგარი გოგოხარ ნამდვილად და არ ვიცი მე ეს რა ღირდა, რომ აი ესეთი 100 ადამიანი რომ გააგიჟე და გადაიყვანე ჭკუიდან. უბრალოდ აი რაღაცა 100 ხინკალს გავს, ხო იცი? 99 რო ადგა მაშინ და რა მეკითხებენ და მეთქე ორი ხო არ ვარ 100 რო. ხო, აი კარგია. მოკლედ, ჩემო ნუცა, მე მინდა რომ წარმატებები გისურვოს შენ. იმიტომ რომ ყოველთვის გვიამაყები, ძალიან ნიჭიერი ადამიანი ხარ და რაც თავარია თავდახელშია გაიზარდე და ამხელა წარმატებებს აღწევ. აპლოდისმენტები. დიდი მადლობა. დღესაც გამოიჩენ თავს ამ ჟანრში დარწმუნებული ვარ. კი, შევეცდები. ბატონო, კახაბერ როგორც პრეზიდენტს მოგმართოთ თუ როგორ როგორც გნებათ? მოდი მაინც როგორც ჩემი მეგობრიდან დავისწებ, შენც მინდა გითხრა რომ ესე იგი იმდენი საერთო გაგიჩნდა თელავის თეატრთან, რომ არ მაქვს ხანაერად მოგმართო ჩვენთან დავ სპექტაკლებს ჩემო. ბოდიში როლიკო თელაველი გავხდი. ამონე მე ხანდა ის ეს პრემიერა თელავი რომ მეც ავარ ხოლმე ხანდა. აი არ ვთქვა ეს ამოჭერი.
არის გულჯარჯარა. არა, არა, გახსნილი ბარათებია ეს. ხო, რა მაგი მოქალაქეობა. შეესკერა ხდება მითხარი. არის ბატა, რა უნდა მოხდეს სპექტაკლები, რადგმა თამაში ახლა ფილმს ვიღებ კიდე და ასე შემდეგ. რა უნდა მოხდეს სპექტაკლი თამაში? სადაც სადაც შვიდი გახდება, ხო იცი, სადაც მომისწრებს იქ თამაშობ სპექტაკლს, ანუ ბატონ კახას რო უყურებ ხოლმე Facebook-ზე თვალსვადებ და მე მგონი ყველაფერი გაჩერა და კახარ გაჩერებული. კი ბატონო. მე ისე როგორ ველოსიპედით თუ გაჩერდები წავიქცევი, ან მარტინის ღომელი თუ ჩააქრებს და აიგრევ. იმედია რომ შენ იუმორისტვის განწყობილი ხარ, რაც მთავარია ეგრო. ამ ცხოვრებაში ვინ არის, მაგრამ რაღაცას ვიზამ. არა, აუცილებლად. ჩვენ გადაგვარჩენს იუმორი. იუმორი გადაგვარჩენს აბარაა. წარმატებები თქვენ, ახლა კი უნდა გადავიდეთ ჩემ მოძმე გურჯან. როგორი ახლოს მოგიყვანე, ხო ხედა? რა ხდება მარჯანიშვილის თეატრში? მარჯანიშვილის თეატრში კარგი ამბები ხდება. ბატონ ლეო დგას ფიგაროს ქორწინებას. ოჰო, ცოტა ხანში იქნება პრემიერა. ვარ ამ სიცხეში მიუხედავად გვაქვს რეპეტიციები, კონდიციონერის მუშაობს, ჩვენც მუშაობთ და ვართ ესე. ძალიან კარგი, ჯამრთელობით ხო კარგად? დიდებულა. ამ კორონა ნერვები ხო არ არის? საერთოდ არა. მადლობა ღმერთს, რომ ან ჩემზე არ აქვს. განვიცდირო სხვები რომ განვიცდიან და მართლა ბევრი ადამიანი ცუდად რომ იმას განვიცდიო. კი ბატონო, ესე. შენთან პირადად მადლობა ღმერთს, რომ ვძლევ ჯერჯერ. ძალიან კარგი. თავარი ავიცრათ, ოღონდ თავარია კონდეს ისეთი ავიცრათ. მეორე ასრა მინდა და. თორე, ჩემი სანდრო რითაც იცრება ყოველ დღე და მეც ამას და შენც ამას დიდის ამოვნებით ვაკეთებთ, ხახა აკეთებთ და ადრე. ღვინოს გულისხმობ. ეგო ჯიგალი ამავე საღარო პორტია. სანდრო რაშებს? ახაზვინო წავიღეთ ჩვენ. ფიქრობ. ეს არის ყველაზე ისეთი უცნაური ეტაპი რეჟისორის ცხოვრებაში. ოღონდ ფიქრობ. რაზე ფიქრობ? კაცმა ეცმა. რაშები ფიქრობ. დაგვანო ფიქრობ ჯერჯერობით. ძალიან დიდი პატივისცემა თქვენ ოთხივე შემგან პირად ცხოვრებაში, საქმეებში, საქმიანობაში წარმატება ისევე როგორც თითქმის ერთი სფეროს წარმომადგენლები ვართ და დარწმუნებულია რომ ძალიან მაგარი შოუ გველოდება დღეს, იმიტომ რომ ეს მიმართულება თვინ მემიცის იციან ამ ხალხმა. აბა თქვენიცით ახლა. არ გეკონოს ახლა შენზე არ ვამბობ ამას. შენზე ნუ იწყვეს. აი ნახე როგორ არა, კი ბატონო. მოკლედ. ყოველგვარი შესავლის გარეშე პირველი რაუნდი. მოკლედ პირველი რაუნდის წესები ძალიან მარტივი გვაქვს. ესე იგი 4-ვე თქვენთაგანი ყובה ანეკდოტს, რომელსაც თვლით რომ კარგად ყვევით, ან გიყვართ, ან მოგწონთ, ან გაგიგიათ. აი მე მაგალითად რაღაც პირველი ანეკდოტი ვინც მოყვა მაშინ აი სულ მახსოვს რა და რაღაცნაირად მიყვარს რომ იმიტომ რომ იმით დავიწყე ცხოვრება და კი მოვედი აქამდე. მოკლედ მოდი ასე გავაკეთოთ რომ გურჯაანელი მარ ჩამომათვალ მიკორძებებაში დავიწყოთ შენგან როგორც გუნდის კაპიტნისგან და შენი საყვარელი ანეკდოტი წავედი. აი ეს აი გადაამტრია ჯოხი ჩემზე. კაი. მე მოყვები ეს ამბავი ძალიან მიყვარს, ნამდვილად ამბავია, ნამდვილად ამბავი ჩემ მეგობრებს შემთხვა და თელავთან კავშირშია თან ესეთნაირი ამბავი ესე არ მიიღებს. მეც აღარ მოყვები თელავთან დაკავშირებული და კარგ ამბავს უდი არაფერი არ ხდება, კარგი არა. იგი რამე არა თქვა რომ მოგახალობ ეს იგი რა ხდება რომ არის 90-იანი წლები თელავის ინსტიტუტში სწავლობენ ბიჭები, ჩვენ მეგობრები სტიპენდია იღეს 17 ლარით რაღაცა და დიდი ფული. დიდი ფული აიღეს სამი ძმაკაცია, გადაბული ძმაკაცი, წავიდნენ სახინკლეში. 7-7 ლარი დადეს თუ რაღაცა და араყი მოვიდა ხინკალი მოვიდა ჭამის. მოკლედ დაბრუნდნენ და ახალგაზრდები არიან, მოგეხსენ 18 წლისები და რა მოუნდება 18 წლის ახალგაზრდა ჯაფელ კაც და მოუნდათ გოგოებთან წასვლა. რა სტაბა? ჩემს ჯარიან. არა, ერთი წუთით მაცადე. თვი ვიზე ეგ. არ შეიძლება ყველაფრის თქმარში. ა მოკლედ გასადნა წავიდნენ თელავში ახლა კაც 96 წელია თუ რაღაც 17 წელია და ოხ. რა მოხდა იცით რომ? მოკლედ თელავის სასტუმრო ესე ცერათ რო ეწერა აი იქ ერეკლეს გვერდი ჯერჯერობით ის კიდევ სულ ზღაფავდა და ეს მოკლედ ეს ქალბატონები არ ჩენდნენ მოკლედ ამ შენობას რა. და მეადგნენ ამ შენობას. მივიდნენ პატრიციო და ერთ-ერთი ბიჭი მათ შორის თელაველი, არაჩეულებრივი კარგი ბიჭი, ცოტა ჩამორჩენილია იმ გაგებით, რომ დაასწრეს მეგობრებმა, ყველაზე იქ შედარებით ყველაზე კარგი მსუბუქი ყოფაქცევის ქალბატონები დაასწრეს და გაიტაცეს იმათ რა და ამას ერთი ქალი შერჩა, დაბალი ქალი შერჩა, პატარა ქალი შერჩა, იცი როგორი ქალი შერჩა, რომ აი აი ეს ფეხები რა მოკლე რო აქვს და მსხელი რო აქვს და პლატფორმებზე რა და აი აი ესე რა და ის აი ეს
ასერჩიანი ქალიშერ ჩარა ასერჩიანაც არა ასერჩიანაც არა საქმე მოკლე კანჭა ქალიშერ ხდა და სხვათა შორის გემოვნებაში დაემთხვა კიდეც რატო დაემთხვა ისე რომ დაემთხვა ამის გემოვნებაში ჩაჭდა იმას ეგეთ ქალები მოწონს იმას რომ კითხო ქალი როგორი უნდა იყოს გოლი კოი ჭეჭიანიონა ხელი უნდა მოძდო ძმაო იგრე ახლა მაგრამ მოკლედ ამან ხელი ჩაოლო ამ თავის ქალბატონს ეს წყმარად მიყვა ეს პლატფორმები მაღალი პლატფორმები რა ფუხლებს რომ ერხლია და ეგრე წავალო ხელი მოდი გენოცვალე მოდიო და წაიყვანა ეხა ეს ამბავი ის მომიყვა იმან თქვა მე მალე გამოვედიო ჩემი ნომრიდანო და რა თქმა უნდა მაინტერესებს ჩემი მეგობარი რა შევაო რა შევაო არ მაინტერესებდა ეს რა მალე ის მაინტერესებს რა შევაო ეს რომ წაიყვანა და მივედიო ამის ნომერთან და რომელი პერიოდი ნახედრიონალი მდგომარეობა აი ციხლით როა შეტანილი კარები ერთი 4 ჯერ ავტომატის იმით როა და აი ხელა ღრიჭოადა სხვა ესე კერნა იყურო აი მე ესე ესე გეხარა და ესე უყურებ ჩიგნით რა ხდება და ტელევიზორი ტელევიზორი და აი ესე როაკეთებ ხო ესე უყურებ რა შევიხედეო ჩიგნით და ჩიგნით არის ესეთი სცენაო მოკლედ ეს ჩემი მეგობარი რომელიც სავარაუდ პირველად იმყოფება ქალბატონთან კი და პატერე მუცელია კი პატერე ცეროზიანივით მუცელი ესე წეს თურმე თავისთვის კახელი ჯიგარი წეს და ეს ქალი არის ერთთან ბავში ესე იგი რა დღეშია იცი რომ აი აი ჯიგარ საყრის ზედა ჯიგარ საყრის ზედა ტრანსფორმერი გაგტილია აი ეს გაგტილია და აი აა აი შეიძლება რომ ესე იგი ერთი სულია კავკავს რომ დროზე მაგრამ დროზე ერთი და ეგ არის რა ხო ყველი ხარ ის ხო არ ახალ ისე ამაზე ეხა ბუქნაობა და მოკლედ ის იყურება დიდი პროჟექტორი დაჭყეტილი თვალებით რომ ეგეთ დღეში რატოა ეს ქალი ვერიგებს და ეს ქალი უფრო რაზდება რომ რას ქვია როგორ ვერ ამთავრებსო ხელი რომ შეიყო ამ თმაზე და გაკრავა ეს ახლა აი ეს რაღაცა ის უკაცოა აი დააკრისო თმებზე და მე გაიზრისო ეფექტი უნდა ვერ ახდეს აფექტს ეს და აი წენგოთი კონდაო თან შეღებილი თმა და წენგოთი აი გეთი ამბავიაო და ეს ქალის ხო უკვე აღარ ის რა ქნას მიხვდა რომ აზრი არა აქ რა და ой მე აბავისი ბიჭი ხარ დიაოჩი დაიწყო მიხდა რომ ისი ვიცი აბავისი ბიჭი ხარ ეს სულთა დაიბა უყურე თურმე და გივიასი უკაზო ხარ გივიასი მე მგონი ხდები ვიზე წაფები მე ბიჭო აბა გივია დიალოგია დიალოგია აა აბა გივია არ გეცოდინებათ ქალბატონად არ გეცოდინებათ ქალბატონა შიგთელავიდან არა ვარ სოფლიდან არა ვარ ყველას ვიცნო ბიჭო მითხარი როგორ ყოველთვის ისნობა და როგორი ტატიბარანდ გივიას ივა ტატიბარანდ გივიას ივა და რატო ადრე არ მითხარ ბიჭო მამაშენ ჩემ კლასელი იყო დიალოგი შედგა რა ეს ამბობენ მოიშვი გავსი არ მომის მე მაგის არ შეყარება და არ დამახსოვრება არ იქნება აი ვერ წარმოვიდგი ბრავო ბრავო გადასარი კარგი იყო ზა კახელებზე ცეფო. კი ბატონო, კახელი ძაც ნობელია იცოდეთ კიდე. კახელი რო დგას მიდის რა თელავში რა და ვირთან ერთად აი თბილისის გასასვლელში და გააჩერებს რაღაც მაგ ავტოსტოპით რა და გამიყოლეო და კიო შეძაღო და ვირი თვითონ მოვა იცისო კაცო გზა. დაშდებიან მიდიან და ეს მძღოლი მიდის სარკეში უცებ ვირს დაინახავს მოყვება და ბიჭო შენი ვირი მოყვებაო და კი მაგან ეგრე იცისო და გონიკვდებაო და რაზე ატყობო და ენა გადმოგდებული აქო და
რომელ მხარესო? მარცხნიო? კი არ კვდება გვასწრებს, შეჭება დროშარია. კარგი. კარგია, კარგი. გვირზე გამახსენდა რიგ გარეშე უცებ ექსკურსია მიდის მოკლედ თბილისიდან კახეთში და ძველი იკაროსით მიდიან, გარდატეხის ასაკია დამდგარი, გოგოების ზია ნორი, გოგორა ნათია და თიკა რაღაცა ტიტიტიტი მიდის აბავი და მანავს რომ გასდნენ ვირიდგა გაბოტილია. გაბოტილი ვირიდგა და ეს სავახრია დაშებული დაბლა. ამოკრავს აღერე გაკაჩის ნასისი. აი გავარვარებული წიდე. ბაიმი მომამ ფილები ჩაუჭირა და ბაიმი ნათია დაინახე ორ ამხელა იყო პრუნი ხო გოგო დაინახე დაინა ეგ ორივეს გაყოფოთაო ლოკან მასწავლებელიც ცოტა ხანში შესული მე ასაკს რა უთხარი თორე მანდ გასაყოფი რა იყო აი ეს მე დავაყოლე შეიძლება აი იმიტომ მიყვარს რა ქორწილი დაიწყო რა და ბეჯვარი არ ჩანს კახეთში რა ბეჯო არ ჩანს ეს ბეჯვარი და რა ვქნათ რა ნუ დავიწყოთ რა მოვაოდ ეს ხაცო რა ხო გვიანი იქნება ეს გადაცემა ცუდიანი ცოდი ცუდებს ყვები კაცო ბინძური ხონა ამა კარგები მოყვარდა ხონა მოკლეთ რა დავიწყოთ და დაიწყოს ქორწილი უკვე დედმამიშულებს სვავენ უკვე და მოვიდა ბიჭო ბეჯო აი სუბინძურია რა სუნაკელში აი ესე რა მაგარი გაბჭო სადახარო რაღა სადავარო მაგის დედავატირე მოდიოდიო დავინახე მთაზე ვირები იდგნენ ნუ ეხა ერთი ვირი მეორე ვირიო და რაღაცა სექსი ამბავე და ურთიერთობაში ვერ მოარტყაო რა იქ მასაც შემეცოდა ხა კაცი ხარო სოლიდარობა რაღაცა და მივედი და ჰასტუკით გაუსწორეო შეითრია დედა სანამ არ გაათავა ტრაგზე თავი მაწვევი მაგალითად სანდრო აუჩვა თუნა დაუგუნდა თამაში და შენ უნდა მოყვე ეხა ძალიან კარგი იყო ბიჭებო ასე გავაგზავნე მე იმაზე ახან როლიკომ ესე თქვა საროსკი პოთი დაიწყო მე საროსკი პოზე მე გამახსენდა დებილური ანეკდოტი მამაკაც შევიდა იმაში ახ საროსკი პოში და გადაწყვიტა რომ ფული ცოტა აქვს ოღონდ რა და იქ ხვარი რა ქვია ეს მენიუ თუ რაღაცა ნუ ამდენი და ამა 10 ლარი მაქვს სულო ეს ერთი ჩემი ქონება ამით მოვედიო და 10 ლარშიო კალაბოკი ყვაოსო კალაბოკია ორი 10 ლარში ხა 10 ლარში ეგარიო აი მენიუში ჩახედეო აი თუ არ წერია კალაბოკი 10 ლარი ბოლო ფანქრით არის ბოლო ძიწე ხო და აი კალაბოკი შევიყვანო სხვა რა უქნაო და შევიდნენ ხა ნომერში ეს და კალაბოკი არის არა ფერდი ეს კალაბოკი აიღო და კულტურულად მოყვებ მაინც საიდან უნდა უხნაო ტოპ? საიდან უნდა უხნაო და იმან თქვა რომ ბიზიაო არ მიქნა გეხო საიდან რა თქვა ბიჭო? მოდი ვაცადოთ ახლა მეორე გუნდს და როცა მოყევი ანეკდოტი შერაძგინდა. აი, ჩვენ გვაუშვინოთ საერთო ანეკდოტი. ერთად ყვი. თამაშობენ. სულ სიტყვებს ისამთავრებს. სულ სიტყვებს. ა დიალოგი. კაი, ესე იგი. ახლა დაიძი. კენგურ. ძაღლ ძინო. ესე იგი, კენგურუ შედის ბარში. უნდა რომ რაღაც დალიოს კენგურუ და შედის და ნუ ბარმენი უყურებს, ნუ გაოცდა ეხა ეს ბარმენი რომ კენგურუ დაინახა რაღაცა და ჯინი გაქვთო? ბარმენს ეკითხებდა. ბარმენ: "კიო გვაქვსო ჯინიო და ტონიკიო? ტონიკიც გვაქო, გვაქო და კარგი ერთი ჯინ ტონიკიო მაშინო რა და კი ბატონო და რამდენი არისო და 25 დოლარიო და გაახსნა ეს ჯიბე კენგურუმ და ამოიღეს 25 დოლარი და აძლევს. გაუკეთა დალია. მიბრუნდა გადის ეხლა და ეს ბარმენი ეუბნება რომ მოიცავ ეს კენგურუ პირველად ნახეო ესე რომ შემოვიდესო ბარშიო რაღაცაო და მოლაპარაკე კენგურუო და ეს კენგური მოტრიალდა და რა უთხრა შენი დედა ნო და გაგძელე შენ აქ შემოსულეს დედა ისეთი ფასები გაქო აქ ვეღარ ხარ კარგი ხარ აი ესე ჩაერთო ბარში ბიჭებო კარგი მე არ ვიჩოლი თუ ციტყვებს მე არა არა
თანასწორ უფლებიანობა მე ვიჩოლი ვიყავ ისეთები მოყვა გადავეჩვი უკვე და აი ჩემზე გამახსენდა რა აი ჯერ თამაში მოყევი რომ შევაფასოთ და მე გახსენდი იმიტომ რომ მე ახო არ ველოდი რომ ასეთი ტომრებით იყავით მოსული რა ხო გითხე ერთი თუ გაიხსნა დამთავრდა ანუ თამაში უყვები ახო კი კი ეხა უკვე ნუ შეფასდეს და მე ძე ვარ გარწყლები დაღვრილია რა და ბოლო წითელზე დაღვრილია ანუ ეხა რომ მოუყვებია საკონ შეფასდება შეფასდება? ჩემი. აი, აი სპილო მოდიხდები და ყდებას იცილით რა. აი შენ რომ მოყე მაგას გამახსენე. ყდებას იცილით ბიჭო. აა და რაღაცა დუდუკი თუ. დუდუკი. რაღაცინებს. ხო, ხო, რაღაცა რაღაცინებს. ბიჭო. მაიმუნი შემომეთა. მე რა არის სასაცილო მაგი ყველას გიკნიო. რო გავათარე გასკდაო. ჩემი ძენი არ არის ეს. აი ხლა უნდა შევაფასოთ ისეთი მაგალითი. ეხლავე, ეხლავე თამაში გარეთ იქნება. აუცილებლად უნდა შევაფასოთ პირველი რაუნდი და მოდი დავიწყოთ ისეთი ცვენა იყო ანეკდოტების რომ მოდი კონკურსის მიმართულებით შევაფასოთ. ყვითელი სავარძელი, აბა ეკრანზე ყურადღება. აგი იქ უყურე როლო, შეხედე როლო. საინტერესოა როგორ შეფასდება პირველ რაუნდში. როლანდ, შენი გუნდ 10 გადასარე, გადასარე. პრინცა, კახასთან. ნუ სას გუნდი შევაფასოთ? 10 რა. 10 იქნება. აბა შენი ფანტაშორის ძალიან პროფესიონალიზმი იყავს. ხო არა. 8. საინტერესოა 10 თვა პირველი რაუნდი. შემდეგ ყვითელი სავარძელი იგებს ერთი უნდა მოიგოს. უსო ხოი მოგიგოთ დღეს. ბიჭებო და გოგო, მითხა ახლა. დავით ბიჭია. დავით ბიჭია. მითუმეტეს. მეორე რაუნდი პირდაპირ გარვარდი. ესე იგი რა ხდება? მეორე რაუნდში ძალიან მარტივი წესებია თქვენი ყურადღება ეკრანზე თუ შეიძლება. ეხლა ეკრანზე გამოვა დღევანდელი გადაცემის თემები. ნახოთ, მეგრელები, ცხოველები, ფრინველები, თევზაობა, ოჯახი და მოგზაურობა. გვაქვს 1-დან 6-მდე ციფრი, თქვენ აირჩევთ რომელიმეს და არეულად რომელიმე თემა იქნება დამალული ციფრის უკან. შესაბამისად, რომელი თემაც ამოგივათ, უნდა განავრცოთ ანეკდოტი. ხო მარტივია? კი ბატონო და ნუცა დაიწყე შენ, თორე ესენი მე არ დაგაცდიან. კარგი. არ შეციფრი. მე მაშინ ავარჩევ 4-ს. იყოს 4. 4. ნახოთ. გლგლ. ნახოთ, ფრინველები. მართალია საყვარელი ზაღლუკათი მომზადდი, მაგრამ ამ შემთხვევაში ფრინველებზე მოყვები. აბა გიშა. კაი, მოკეთ, ერთ კაც ყავს თუთიყუში და ყოველ დილით გამოყავს ამ თუთიყუში და ჰაერს აყლაპებს ამ თუთიყუში და ამ ჩიგარი ხარ მე? ამას მას კიდე ერთი მეზობელი გელა, რომელიც გამოდის ხოლმე და ვარჯიშობს ამ აივანზე. ის ძლაპამს ჰაერს. ეს თუთიყუში ეძახის ხოლმე გელა, ის ძღის ჰა ნა თუთიყუში შეეუნება და მე შედი შეყავს ამ პატრონს უკან. და ერთხელაც ნუ ეს სისტემატურად გრძელდება და ერთხელაც ეს პატრონი გაუბრაზდა რომ ნუ გაეძახიო ნასო ცოტა რაღაც ზრდილობა იქონიო რაღაც აქეთი და კიდე გამოიყვანა ახლა და ამ თუთიყუში მაიძის რომ აღარ უნდა უთხოს არაფერი და ეძახეს კიდე გელა ისეუნება ჰა იცი რაც აბების მეტები ბიჭებო აბარა აუცილებლად გავამხნევოთ აი ისო რა კახა აირჩიე თემა თქვენ თუ რამე გაგახსენდათ არ მოგერიდეთ ერთია ნახოთ ცხოველები თქვენ ძალიან ზოპარკი გამოგივიდეთ. რამდენი მომ? აბა ჰე, ცხოველები, რა უნდა მონადირე კაცი ხარ? რამე არის? დათიხუარ და გიჭირია. რა, ქუჩაში მოდის და უცებ корпуსიდან ისმის მიშველეთ, მიშველეთ, მიშველეთ. რა არის? კატამჭამს, კატამჭამს, თქვენიდან კატამიშველა. ბიჭო, ხალხი მოგროვდა და აა რაღაც გამოვიდა. რა კატა, კატამჭამს, თქვენიდან რას მეკითხებ ბიჭო? რა იყო რამ შეგაშინა? კაცი არა ხარ, არა თუთიყუში ვარ თქვენიდან. კარგი ხარ, კარგი. ბიჭი მე მოყვები რიგარეშე. იმ ახალი ამბავე გურჯანში ორ კაცს შორის ჩხუბი ატყდა მაგარი. რაღაცაზე დაობერო. აი, აი, ეგრეო. არ არის ეგრე. ეგრეო როგორ არ არის ეგრეო თუნი ცოლის საბერძნეთ შეეყავი ისო
საბერძნეთში როგორ ვინს? ის. კაი ხარ. არა, მაიცა, ვერ გავატარებ თელავი გურჯანს რა, ახაც იხერდა. რა თქმა უნდა, გურჯანია, მე გურჯანი მე ყვები. შენ არჩევ მეგობარე ზამუკაშვილი გიორგი გიტარისტი, სასწრაფო ოქრო კაცი, გენიალური კაცი და ძალიან კარგი იუმორი აქვს და იმას მეკავს თავის მეკავს თელავიდან რომ გურჯანში ძაღლი ვიყიდეო, ლეკვიო, პატარაო. იცი და ვარქვიო, ლაკიო, ბედნიერიო. აი გამაიფანა. კარგი. გურჯა გამაჩილა. ადარ. ბედნიერია. კარგები ხარ, აირჩიე ციფრი. აა, იყო 3. იყო 3, არაა პრობლემა. შენთვის განსაკუთრებით ოჯახი აი თამაში გაერო მოყევი ეგი ხო ეხა ოჯახზე ორი ვიცი მე მეორესაც სადღაც მაგრამ ეხა გადავიფიქრე სხვა უნდა მოყვა ეს კონკურსისთვის თუ რაღაცა მოყევი მოკლედ ოჯახი კახეთში ერთი ოჯახია ფეხძიმეთ არის ქალბატონი და ეს კაცი ყובה კაცო ამ ამბავს კაცი ყובה რომ ზოგი რას გუნებავს რაღაცა წნილი მინდაო რაღაცა ეთქო ამ ჩემანა ეთქო მუ მიცემდიო ბადრიჯანი რაღაცა აი ხوارო აი ეგეთი გუნებაობა აი ტეხაო აი ჩემი ნაცნობები რო არიან აი ქრო ცხოვრობენო აი სადღაც ვიქრო ცხო იმათთან მინდაო აა ხოვნებ შორიაო ხალო უკვე სამალეო და მოკლედ აი და ჩავჯექიო ჩემ მასკვიჩი ჩავჯექიო და წავიყვანეო მასკვიჩით მიდიარო თან ხო სამი გახარება მასკვიჩი ხო ზიყიდვა გაყიდვა და ზაჩი ჩაგდება სამი სიხარული მოძდა მაგრამ მეორე სიჩქარი არა ქონდაო მეორე პირველი და რო გავაქადებდიო და მე მესამეში მოარტყავდიო და ამ ოიამკიაზე რო მოხდიტო და ხალმა წვირილი დაიწყო აი მეო რა იყო ხალო რა მოგი აი მე მე მგონი დამეწყო რა დედი შენ დაჭამე და დაგეწყო შორსავარტო რა და აუ აუ დაიწყო დაიწყო მოუმატე მანქანასა და ამ იამკიანზე რომ მოხდითო უარესიო ბიჭო აი მას ვეძებდიო აი ნიშანი როა ჯვისაო რომ აი მე სადღა ვიღაცა მოხუცები არიან ჩამოყნობილები ბირჟაზე ცოტა გაუჩერებს ავანტყოფო და იქ იმა სხვა ტემპო რიტმი აქვს რა ოშულო ვიცი ბიჭია კაცო და კითხულობენ რა გენა ძოლებს ავანტყოფო ჯანი გავაქანე მივდივარო და მივდივარო ბიჭო უკვე და მაგრა ყვირისო ხალიო წლები დაყვარაო თეთამი კორიკებზე ვაჭყაპუნებდი კორიკებზე ჭყაპაჭყუბი გამაქონდა გაგიჟებულიო რა გავაკეთო არ ვიციო და გავაჩერეო და მაგრა ყივისო უკვე თვალებში რო უყურებო დაკარგული აქვს რა კონტაქტიო უკვე თვალზე ვერ გამოდის კონტაქტზეო და შენიდან გადმოვედი მანქანიდან პაპიროს გადავაგდე შენ რა გავაკეთო და გადავყავე და სიდენია გადაუწიო ის ხო იცი რა მოწია გადაიწია სიდენია გადაიწია ვა ხო წივისო ყივისო ბიჭო რა გავაკეთო და რა გავაკეთო და კაბა ესო და კაბა გადავხადეო გადავხადეო და ბავშვო თავი ქონდაო გამოყოფილიო ეგ ლამაზად და კიდე როგორ დუბლიონკი ვარატიკი ისე ქონდა მოგდებული ფოსტა რომ პატო ბაბორი აი რომ უყურებდა საყალად ვიჯო ზაღლი სამაიჩეკ ჩუდგა როულა შეფქო ოჯახში კარგი სანდრო მოდი არჩიე ციფრი მე ხუთი იყოს ხუთი კარგად მივდივარ თებზაობა თებზაობა მიდი მე თევზაობაზე კარგი სისმის ძალიან მიყვარს რა სულაკი ჩვენ გამასთან ნუ ხარ კონტაქტი ანკესა კაცი ანკესა კაცი აი ჩაგდებული აქ და ერთი 20 წელი ვაფერ და უჭერია რაღაცა ღორჯო რაღაცები და ოქროს თევზი ამოიყვანა აი ოქროს თევზი ამოიყვანა და სახში რეკავს ცოლთან რომ ოქროს თევზი დავიჭირეო ცოლმა უთხრა შენ გენაცვალე ბედნიერება ჯამთელობა ბავშვი მოწყობა ხო თხოვეო ეგა უთხოვეო ფული აგარაკები რამე ხო თხოვეო თხოვეო მესამე რა თხოვეო და აი ახლა მაღაზია გირეკავ შენით გა თუ თემზე რომ ვასწინო მაღაზიაო კარგი ჩვენიერ მე ფიქრობ რომ ნამდვილად ახლა ერთი წუთით მე მითხა რომ გავიგოთ აუცილებლად მეორე რაუნდის შედეგები და თხოვ ჩვენს ჟიურის რომ ეკრანზე გვაჩვენოს ყვითელი სავარძლის შედეგი აა მეორე რაუნდისთვის როლანდის გუნდი ჩემ ბატონო საინტერესო იქნება ძალიან დაანგაგაზა რა კარგი ამ შენიერია ნახოთ ლურჯი სავარძელი მუცა და კახა აი ხლა 10 რო არ იყოს ძალიან გვეწინება შეიძლება რა ვერ შეიძლება სო მორჩი
ცხრა შვენიერი საბოლოო ანგარიში ორი ერთი ამ ეტაპის ჩვენს ურბოცა გვაქვს შვენიერია ყველაფერი მესამე რაუნდი ვიჭებო ვიაგრა არავის არ აღდი ისახს მივაყარო მაგისტრატა მესამე რაუნდი რაც შეიძლება მესამე რაუნდს ეს კაპიტნების თამაში გახლავთ თუმცა შეგვიძლია გუნდის წევრმაც მიიღოს მონაწილეობა და რა ხდება ჩვენი მეგობარი ლონი დაიწყებს ანეკდოტის მოყოლას. თქვენ ძალიან ყურადღებით უნდა იყოს. თუ რაღაც ეტაპზე იყვით, რომ ეს ანეკდოტი ვიცი მე და შემიძლია გავაგრძელო და გამოიცანით, პირდაპირ ორ ქულას იგებთ და შეიძლება გაიმარჯოთ. ხვდები თქვენ რა შეიძლება. ხოლო თუ ვერა და ასე ვთქვათ, შეცდებით ერთ ქულას პირიქით გუნდს ემატება. ა ტყუპს აღარ ვარ მოგეყოლა. ერთი წუთით და ახსნას დავამთავრებ, თუ შეიძლება. თუ ვერც ერთმა ვერ გამოიცდო, შეაფასებს ჩვენი ჟიური აქაც გაქვთ შანსი რომ გააყაიმოთ ანგარიში და შემდეგ დამატებითი რაუნდი დაგვემატება გადამწყვეტი. ასე რომ შანსები არის ქონია. ყველაფერი იქნება კარგად. მთავარია კარგი ხასიათზე იყოთ ყველანი. მოკლედ გუნდის კაპიტნები კახა გოგიძე და როლანდი ოქროპირიძე. ჩვენ ზაღლი ყავს კაპიტანი, მაგრამ ძინავს, ძინავს. ესე იგი, ასე შვიდათ და მხიარულად მე მგონი არ დაძინები ამ საყოველს. კარგი, მოდი დაიწყე კახა შენ. ესე გადა. თუ კიდე მოგებულ გუნდს დავაწყებინო, მაინც კონდეს კოზი, კიდე? კაი, დაიწყე. კარგი, მიდი როლანდი. მე მე დავიწყე რა არის? ესე თუ არის ხოლმე, თავარია, ხულა გუნდა, ხულა მეკავა. აი, ზოგადად ზალცილო იყოს. თუმცა თამაში გარეთ შეგიძლიათ მოყვეთ. კი ბატონო. ესე იგი, რა ხდება, იცი რომ კახეთში ეს ჭიდრო დასახლება რო არის რა, ხშირად ხდება ამ მეზობლებში ჩხუბი რა. და ძირითადად ხდება რომ აი რაღაც საშინელ რაღაც ყვილა მეებზე ხდება, შენი კაკლი ჭრილი რა წეცემა, ჩემ ეზოში შენი ვირი რად გადმოძრო აქეთ, ჩემ მამალმა რად გადახტა და ამის გამო მიდის უაზრო, აი ეგეთ რამე, აი ეგ იყო ჩარჭმული ეს ბოძი, აქ იყო რად გადმოეწია და კლავენ ერთმანეთს და ეგეთი ჩხუბი ატყდა ერთ-ერთ ოჯახებს შორის, სამი დღეა როგორი ჩხუბი იცი რომ ბავშვები კეჭებს ესრიან სამურაები, კაცები თოფები დარბია, ქალები წევლებია, მეზობლები ჩართულებია და ამ ბავში და აი მაგიდან და ლობიო ვერ გავახარეო კაცო მაგლი კაკი ჩდილშიო რაღაცა ეგეთ რამეზე მიდი ჩხუბი და კახა იცი ეგეთი რამე ერთ მხარეს ვინც არის ოჯახი ვინც არის მოკლედ არის ტრანა ქვია კაცა ქვია იქ ხო სახელები ხო ახლა ტრანა ხო არის ტრანა არა ამდილი არის რა ვიცი ამდილი არ ვიცი მე ვის შემთხვე მაგრამ ამ ბავშვს ტრანა ქვია და ტრანა ცოლი არის აპატე დედა ქალია რა აი ოთარან ქრივი რაღაც აი იცი როგორი ქალია რომ აი ზადნი არა აქვს უკან ესე იგი არაფერზე უკან არის მართალის თქმელი ქალია კაცო სოფელში იცი რომ ეს ქალია მართალ წამობს ესა კაცო მართალი ქალია და ეს მესამე დღე და ეს ქალი წყლიდან მოდის თუ რაღაცა ვედრები მოაქვს თან საქმის ქალია მოდის და მეორე მხრიდან მოდის იმ ოჯახის კაცი უფრო შედარებით ისეთი რბილი ხასიათი მორჩილი კაცია რბილი ხასიათია ეს ქალი რომ დაინახა საერთოდ არ უნდა ამ ქალს რო შეხვდეს აქეთ გადავიდა რაღაცა ეს ქალმა რა იყო გეზი პირდაპირ იმისკენ წავიდა ეგრე რომ აა შენ სადგა გატარებ ხოლმე მაშინ მე სახელი შარზია შარი რა საბარო ნაჩხუბრები არიან და აი იცი როგორ შეხვდნენ პირდაპირ წინ ეს ვედრები დაუწყო წუნკლიანი ხელები ეგრე გააკეთა და გასაქცევია და ამ დროს შეხვდნენ ბირჟა ერთი შვიდი ბიჭი დომინოსო თამაშობენ რომ გახედეს ამათ და დაიძაბა ხო ყველა იციან რა ბიჭები დომინოს თამაშობა ბირჟაზე და დაინახეს ეს მომენტი და დადგა რა და გაიცუსა ყველა ეს ტრანას ცოლი ხო იციან რა ვინც არის და ვითომ არ თამაშობენ ამას უყურებენ და ამ ტრანას ცოლმა დაიწყო ეხლა მაიხედი აქეთო ამას უთხრა თუ მე ვტყუი ვარო და ჩემი ოჯახი ტყუისო ამას უთხრაიო აი კარგად მომისმინეო აი გაიხედ გამო აი ბიჭებმაო აი როგორ წავდგავარ ამ საათში თუ ყველა მომ ამ საათში მომაღლა ამბობს რომ ესე მართალი ვარო რა აი ბიჭებმაც გაიგონოს ყველა მე ეს კალცი აი თუ ჩემს იჭავს რომ შენ საათ შევხდი ამის დედა რა მინდა დავ მაგარია რა მინდა დავ მაგრამო ამ ქალმა უთხრა მაგრამო თუ თქვენ აი ტყუი ხართო და თქვენი ოჯახი ტყუისო არაო? ამ ბიჭებს გახეთ, ესენი არ ვიცი მეო. ჩემ ატრანამ შენ ცოლო, ძირიპურო აკრავს თონეში, მაშინ. ძირიპურო აკრავს, აი ბოლოში როა გადაზული.
ჩემა ტრანამო ჯიგი დაიწყო ჯიგი დაიწყო აი ესენი არ ვიცი ეს არ ეცოდინებოდა თემა აი მე ვიფიქრე რომ ნუცა შეიძლება ცოდნოდა მაგრამ რატო არ ჩაერთო თამაში არ არის დაგიდო დაიდე ტიპიური კარგული ნარკომანი რო ის არის კაი ეხა თამაში ყვები თამაში ყვები კაი ნარკომანი არის პარაშუტისტი რა რატომღაც იქ მოხვდა არ დესანტე ოპერაციაზე წავიდნენ რა და ხო თლათ და წავიდა ერთი წავიდა მეორე და ეს უნდა აა რა ვერ გადახტები თეთოს გეფიცები რას ვერ გადახტები ხო არ გაგი არა რა თეთოს გეფიცები ვერ გადახტები წაციებული რა რაღაცა რას ვერ გადახტები და წავიდა ჯერ ვერ ერევა და შევარდა პილოტთან ვერ ვაგდებ ამ შობეძახსო და გამოდი გადავაგდო თუ რაღაცა გამოვა ავტოპილოტს დააყენებს და ჭიდავდი და გადააგდებენ თო და ბიჭო ისე რა ძლიერი იყო ეს შობელძაღლიო კი კი მაგარ ძლიერი იყო დედას გეფიცე მაგარ I don't know. ყავა მინდა, ყავაო და ქალი მინდა. აი ეგ მიშველისო მეორე, აი ჩემი იმედეგა და ეს ხო ისმის იმაში რა ქვია, დარბაში თუ რა ქვია და ის თუ არდესა გარბის რომ გამართვეინოს ხაინგე და ასე გახედა ქუთაისმა ხო გაუბნას უარდესა გახედა. ისე მაგან ყავაც მოითხოვა და იყო რომ იცოდა. კარგია, შევაფასოთ ახლა ყვითელი სავარძელი გავიგოთ რა ხდება, რა გვაქვს ახლა შედეგი, რა გვქნება. როანდის გუნდი შევაფასოთ. როლიკო, რომელი მოგწონს შენ? როლიკო, ბაბის ახალი. კაპიტნების კონკურსი შევაქროს. ხოლო ყვითელი სავარძელი, ნახოთ. კაპიტნების კონკურსი, კი ბატონო. რა, ჩვენი შევაქროს ლურჯი სავარძელი. არა, ჩვენი მართლა კარგი იყო. კი, იყო ნამდვილად. სადა უთანამ სატყობ? ეგე? ეგე? აი თუვა. ორი კორი საბოლოო ანგარიში ამ ეტაპისთვის. ასე რომ პირდაპირ გავიმარჯვეთ. ორი და ორი გოგო. გადავწყვეტი რაუნდს. მოკლედ, ეხლა უკვე შეგიძლიათ მოკვეთ თითო-თითო თამაში. გნებავთ კაპიტნებმა, გნებავთ თანაგუნდელმა და უკვე ამ ერთი ანეკდოტით გადაწყდება. ვინ გამოიმარჯოს? აა აიჩეთ, მე გქონი შენ უნდა მოყვე, ისე კარგად მიდიხარ. რი გარეშევი მინდო. არა, რი გარეშეთ შეგიძლია, მაგრამ კონკურსისთვის მოყევი. რი გარეშეს უფრო კარგს ყვები ხოლმე და კონკურსში მოყევი. მოკლედ რა მოხდა ახლა რო. კახელი გოგო გათხოვდა თბილისის ბიჭზე. აჰა. თბილისის ბიჭზე გათხოვდა, ისე მოხდა რომ ამ თბილისის ბიჭს სახში ბევრი ცხოვრობენ და ან დასარჩენი ადგილი არა აქვს და მამამ გაიგო კაცო, გოგოს მამამ გაიგო და დაიბარა რასამ რა უხერხულობა აუტოლა სახკარი მაქო ჩამოვიდნენო აქ ჩამოვიდნენო ჩემსთან ჩამოვიდნენო არ არის პრობლემა არ არის პრობლემა და მოკლედ დარჩნენ რა პირველი ღამე გაათენეს ამათ სახში რა გამართული სახლია მაგლა მეორე სართული მეორე სართული გამართულ სახლს ეძახია კახეთი გამართულია ხო ბი მანგა ეხლა ეს ბიჭი როგორია თბილისელი ბიჭია უწესერესი ბიჭია ისეთ თეთრი ფერებით არის აი რაღაცა პარკეტზე გაზდილია ხშირად ჭხილები მოწესრიგებული აქ რაღაცა ფერკრთალი ესეთი თხელი გამხდარი ესეთი კარგი ბიჭი გაზდილი ბიჭია ოჯახი რაღაცა ისეთი და ღამე გაათენა აქ არა დილა საჩეხშიზის კიდე мама დილა ეს ბიჭი ხე გამოვიდა და ისე ფრთხილად ჩამოდის რა თუმარია სიძია პირველად თხილად ჩამოდის კიბეზე და კაციზის დაბლადე და ხორცი ჭამია კაციზის. ისეულ კაციზის. აი აი ბეწები აქვს ერთმა ჩახუჭუჭებული როა ყო ეს მაგიდაზე უდე აიგრემ ძიმეთ ხელები და აიგრე როგორ კოტე დაოშვილი იგრე იყურება. იყურება აიგრე და შევა და ამან რომ დაინახა ეს უფრო კიდე მოერიდა ამბის და ამან ხელი თანიშნა მოდი აქაო და ეს ბიჭიც გამოემართა და რაკენიო წუხარო არცაცია პირდაპირ აგრე აუ ეს ბიჭიც რა მოვიდა რომ დაფო ვითომ ვერ გაიგო საერთოდ აი ვითომ ვერ გაიგო რაღაცა და
აღას მოუყურო როგე კითხებიო ამ ხელა კაციო არ როგაზე პასუხიო არ გასწავლე შენო თუ ვერ მო შეკითხვას გისვამო ეხლა გასაქცევს აღარ უტოებს უკვე რა აუ ამ ბიჭო ო რა მოაყოლა აი ო რაცა ვერ ან ყურადა და ეხლა ერთი სამი დღე დააცადე რომ დაჯდეო სამი დღე აცადე რომ დაჯდეო ეხლა მიდი კახა როლიკო რომის პაპი კვდება მოკლედ რა ანეკდოტია ხალხო კოცო ზარდამწვად ინკვიზიცია რამე რომის პაპი კვდება და ნუ ვერაფერი ვერ უშველეს რა ძველად კვდება მოდი კაი ესე ვერაფერი ეგ იმავეს ვერაფერი არა ექიმი არაფერი რა და ერთმა ბიჭო ხა ცოტა ესე ხერხიაო ხა რომის პაპისთვის მაგრამ ერთი შამანი ვიციო მეო და იმანო შეიძლება უშველოს თორე დავრჩითო რა მამის გარეშეო კაი სხვაგზა არა გვაქო რა და მივიდნენ ამ შამანთან ამ შამანმა მე კი ვიციო რაც უშველისო მაგრამ თქვენო კოცონზე დამწავთო რა ინკვიზიცია ხართ აა ოღონდ გადარჩესო და აი დედას გეფიცები აი გეხვედ კარგიო ქალთა უნდა დაწესო ძრომის პაპი დედას გეფიცები ქალთა უნდა დაწესო და ეხა მართა დაგწავთო ნუ მე ხო გითხარითო რა და კარგი მაშინ ჯანდაბასო დავაწვენთო როგორმეო და თუ გადარჩა ხო გადარჩი შეძა თუ არა და კოცონზე მორჩაო რა ეგრე ჟანადარს დავწოთ მეორე შენახა კარგი და წავიდნენ და რომის პაპო რომის პაპო ხო ეგეთი ამბავიაო რა რომ მიდიხარო და ჩვენ ესე ვრჩებით მოკლედ ქალთან უნდა დაწოთო ვერ გადავრჩებით ვერავინო და რას ლაპარაკობ და გააშეგაჩვენებს არა არა და დაიწყეს ნენელაშე და დაიყოლიეს კარგიო თქვა წავალ მე მაქვს მსხვერპლზე მაგრამ მე ჩემი პირობები მაქვსო რა პირობებია ყველაფერს გავაკეთე ქალი უნდა იყოს ძალიან უშნო ვიშოვნითო ეგეცო ხო და რატო რო არ შემიყვარდესო ხა ხალხ არასოდეს არ ხო ნებარო კარგიო კარგი ვიშოვნით ნახავთ რა გამოვლეს მე ყრუ უნდა იყოსო კიდე ყრუ ხო ხმაზე რო არ მიც ხო ვარიანტი არ ვიშოვნით გავაკეთე გავაკეთე ბრმაც უნდა იყოსო რატო იმას რო არ შეუყარდეო და მე მეც ნებები რაღაც მაგასაც ვიზავთ მაგრამ ძუძუ უნდა ქონდეს კარგიო რატო ძუძუ მევასებაო და იმიტომ რომ ძაღლი ვარ ძუძუ მევასება აუ კიდე მოკარგე პატარა რა კი ბატონო ვიღაც კახეთში ვიღაცა ბეჟანა არ ვიღაცა კაცსა ძინა ლოთი უბედური კაცია ძინა ზაპოიჟია და ცოლი დაადგა თავზე რომ შენ მოკოდი შენაო შენ მოკოდიო აა გაახილა ნელა ერთი თვალი გაახილა ცუდად არის და რა გინდაო რა უნდა მინდოდეს მე რა უნდა მინდოდეს ლოთი ხარო ვიღაცები მოვიდნენ და კითხულობდნენო ამან უყურა ვინ იყვნენო მე რა ვიციო კაც მე რას მეკითხები ვინ იყო ვიღაც სამი ქალი იყო და ერთი კაცი იყო მე რა ვიცი ვინ იყვნენო ბონიემი იქნებოდაო ბონიემი იქნებოდაო დედა მოსკი. კარგია. მასკაბუც დრო ჩაუჭდება, მოყოლილი. მოყევი ბარემ და მე უნდა დავამთავროთ. მოყევი. კაც კახელია რა და ატმების ბაღია, კაი დედა უტირე ესეთი არ გამოდის და რაღაც სხვა ფერის ატამია რა. ყოველ დილით გამოდის ტკბება, დილით გამოვიდა და ერთი ატამი აკლია, ერთი ცალი. აუ გაგიჟდა ეს. აუ ეს ძალიან პოპულარული ანეკდოტა შეიძლება იყოს. გამოვიდა აკლია ბიჭო მეორე დღეს მეორე ატამი აკლია სუ თითო აკლდება რა და გაგიჟდა და ადგა აიღო პლასკაგუბცი და ჩაუჭდა მოყოლილია ხო ეგ ამა არ ვიცი არა მოყევი ჩაუჭდა ღობის ძირში ღამე რა პლასკაგუბცი დელოდება ვიმპარას და უცე ფეხი გადმოვიდა და ეს ფერებზე წა ეგრევე და მოუჭრა რომელი ხარ შენი დატამნო იქიდა დაატრიალა რომელი ხარ კიდე და რომელი ხარ თქვი გოგია ვარ მუნჯი შენი დედა მუნჯი გოგია ვარ გოგია ვარ მუნჯი კარგია კარგი უნდა დავამთავრო კარგი ბოლო გოლში ვიწო სპეკტაკლს გოლში გავდი სპეკტაკლს მოკლედ და რაღაცა ეგ რაღაც ზივარს სახელთან ზივარ და შენა ისიო რომ
ქრისტე ისა ღმერთი გორელი იყო ესე დაიწყო ისტორია ბიჭო ერთი გორა ერთი როგორი იყო გორელი მე უცხარი აბა ერთი ვაშლის გამო ამხელან ბავშვს მეტეხავდა აბა დაფიქრდიო კარგია ძალიან დიდი მადლობა მე ვთვლი რომ ესე იგი ჩემი გადაცემის ჩვენი გადაცემის ისტორიის მანძილზე ასეთი გუნდები არ მყოლია. ამიტომ ჩემგან დიდი აპლოდისმენტები წერით. ძალიან კარგი იყო. თუმცა მაინც უნდა შევნახოთ ჩვენი ჟიური რა გადაწყვეტილებას მიიღებს და ყვითელი სავარძელი ბონიემის გუნდი. როაკულა. უჯი გოგიას გუნდი. ნახოთ ყვითელსა ლურჯი სავარძელი კახას გუნდი არა გულობა და საგებულობა ესე იგი ანგარიში გახობ ეხლა უნდა ვიჭიდო ერთი წუთი სანდრო ერთი დავა განსა სანდრო და ნუცა ჭიდაო ერთი წუთით ეხლა ძანიშნოვანი გააწყვეტება მინდა გამოვაცხადო სამით ანგარიში ჟიური მეუბნება ეხლა და მე მინდა ვთქვა რომ მსგავსი მართლა არ მომხდარა და მეც აი პირდაპირ მიმადლობა რომ ასეთი კომპეტენტური ჟიური ყავს იქიდან გამომდინარე ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო და ჩემო ძვირფასო სტუმრებო რომ ნამდვილად ჩვენი გადაცემის ისტორიაში ასეთი ნამდვილად კარგი შეჯიბრი არ ყოფილა და სავსე მრავალფეროვანი და კარგი მოყოლის მანერით და ყველაფერი თქვენს არ მინდა ბევრი ვისაუბრო გადაწყვეტილება არის ჟიურისი ასეთი ერთი ამბავი შეიძლება ორივე გუნდი არის გამარჯვებული დღეს ბრავო მართლა უღრმესი მადლობა თქვენ ამისთვის აი მაგრამ მაგარი გადაცემა იყო კარგად ითამაშეთ მოკლედ ჩვენ პარტნიორს დიდი მადლობა და დანაპირები გურჯანელო ესე იგი ჩემო ძვირფასო მეგობრებო კლიპი მე მინდა რომ გურჯანში გადაღებული კლიპი გურჯანელოს მიუძღვნა და პრემიერა ჩვენს ეთერში თქვენი აპლოდისმენტები ჩვენ კი დაგიბრუნდებით აუცილებლად ოთხ შაბათს და აქვე მინდა თქვა კლიპის და სიმღერის მუსიკისთვის ჩვენს ძვირფას მაჩვის და თუ არ ჩვაძის დიდი მადლობა რომ მოგცა საშუალება რომ დაგვიჟღერებინა მუსიკაზე ეს სიმღერა. მოკლედ გიტოვეთ პრემიერას ფორმულაზე შევხვდებით 4 შაბათ ზუსტად 22 საათზე. არსად არ წახვიდეთ ამ დროს. დროებით. ოპა, კარგი ხარ. დაველი. ოპ. სოფლიო ცენტრო კახეთო. შენ ჩემო მამულეთო. არ გჭირდება, არ გჭირდება. არავისგან რეკლამა. ისეც იგებს ყველა იგულებს რკაწითელი და ხაშლა შიგინა ძალე შენა მოიდა შენთან როა მეგეთი დროს დარება ვირი ვიყო თუ კი სხვაგან მენახოი გაჭირვება შენ ვერაფერ ვერ დაგაკლებს ეგრეა კორონა მაც ფეხები ვერ მოგჭამოს გაჭირვება შენ ვერაფერ ვერ დაგაკლებს კორონა მაც ფეხები ვერ მოგჭამოს გელეხები აგვიგრძალეს ქვეყანაში ქორწილებზე წითელ ბარათს ყვაძლევენ რაღაკი კვირცოლები რომ საყვარელ ქმრებს ეი ორი მეტრის დისტანციდან წლებენ რაღაკი კვირცოლები რომ საყვარელ ქმრებს მაშ ორი მეტრის დისტანციდან წლებენ ჩამამიშხი ჩემი ღვინო გითხრათ სათქმელი ყველა ქართველი რომ იყოს ჟანმრთელი
ბედნიერად დამიბრუნე ემიგრანტები ფული იგრევე ორი კონდეს გაქრეს დარდები ეი მაგრამ ვიყოთ და სტრესები არავიკიდოთ დეპრესია და ვივიწყოთ და დავიკიდოთ მინდა ყველას მოგიფიროთ გენაცვალები ანეკდოტსაც მოგიყვებით არ დაგზარდები წავიდა მიხომ ცოლი მაიყვანა უსახური რომ შეხედავ ვეღარ გაიღიმები ბატორულმა რომ დაინახა მიხო უთხრა ბიჭო მანქანაზე და მუქემინები პატრონმა რომ დაინახა მიხო უთხრა ბიჭო უფლება ეკაძლევ მანქანაზე და მუქემინები სოფლიო ცენტრო კახეთო როგორ მიყარხარ ერთადერთო ნაცვალეთ გვენა რა ეგ არის ვсю